შევასრულოთ, ნუ რაღაცა კატალიზატორის როლი შევასრულოთ ჩვენი ცოდნით, გამოცდილებით და ექსპერტიზიდან გამომდინარე და დავეხმაროთ საზოგადოებრივ ჯგუფებს, ასევე სამოქალაქო აქტივისტებს და აქტივისტების ჯგუფებს, რომ ეს პროტესტი იყოს და მთლიანად წინააღმდეგობის პროტესტი, ეხლა ჩვენ თავიდან ფოკუსი გასწორებული გვქონდა რა, რეალურად რუსულ მოღალატეობრივი რეჟიმის მიერ დამყარებულ დიქტატურას მცდელობასთან გვაქვს საქმე და შესაბამისად ვცდილობთ, რომ გავაძლიეროთ საზოგადოება ამ მიმართულებით, რომ ბრძოლა იყოს ეფექტური და შედეგზე ორიენტირებული, კარგად დაგეგმილი, კოორდინირებული და ასე შემდეგ. ეს არის აი ზოგადად გიორგი თუ დაამატებს ალბათ რამეს. საღამო მშვიდობისა, ხო, პირველ რიგში ჩვენ გვინდა გარკვეული ის კავშირები, რაც გვაქვს, ჩვენი ჯგუფის ყველა წევრს თითქმის.